ერთ-ერთი შემაჯამებელი გამოსვლა დღეს პარლამენტში სესიაზე ჰქონდა ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარეს მამუკა მდინარიძეს. ის პირველ რიგში გამოეხმა ორ ოპოზიციის მოთხოვნას, რომ უკრაინის პრეზიდენტმა უნდა მიმართოს საქართველოს პარლამენტს და მისი მთავარი გზავნილი იყო ის, რომ ეს არ არის ნაცმოძრაობის დასალაგებელი საკითხი, თუმცა იყო სხვა მნიშვნელოვანი გზავნილებიც, ასე რომ ახლა მოусმინოთ ფრაგმენტს მამუკა მდინარიძის გამოსვლიდან. ვახტანგ გომელაური არის ის ადამიანი, რომელზეც შეიძლება პირველ რიგში ai răzcii găgăsindes, mici pironul tău se bebe găgăsindes, dar albat vigatul meu da așa nici nu scolbe. Am istorie mici așaule băs, gazul să mă dăm în patriotism, vâșcătoba, facutare cu etnis, psihoarule, da Israel, ertertis sandu adamiania, esme mgoni, așa nici nu vias sored tirveli ridis trisebe. Da am ascu da omate, tîm asta trom, ce am xedat, trogo mi coba, cine găsă cu tăsăm este tău, și ce mădgenul, bătut taliana, trisat mătul, bămat. Ახლა აქტუალური არა თქმა უნდა ეს თემა ყოველთვის აქტუალური უნდა იყოს ამ კუთხით ვიტყვი ამ რაკურსით ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს და მათ შესრულებას ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ და მე ამაზე ბევრს არ გავაგრძელებ მიყვებიან სიზუსტით პედანტურად რომ ვიტყვიან ამ მიმართულებით რა თქმა უნდა და დარწმუნებული ვარ თქვენ სფეროში ჩვენ გვექნება კიდევ მეტი წარმატება, რაც სხვა ბევრ წარმატებასთან ერთად კიდევ უფრო დააჩქარებს ჩვენს დაბრუნებას ჩვენს ევროპულ ოჯახში, ჩვენი ქვეყნის ინტეგრაციაზე ვსაუბრობ ევროპულ ოჯახში. რაღაცა წლების განმავლობაში მიდის ეს კამპანია, რომ რაღაც შენ ბიოგრაფიას და ხან ადიშულს მახსენებენ ვითომ და ხან რაღაცას. ალბათ უნდა ითქვა, რომ მე ვერიდებოდი ყოველ სამეცნიერობას, მახსენებენ თავის ჯალათ ლიდერს, რომელიც ცხოვრებაში ნანახი არ ყავს თვალით. Parte ერთხე. Და მის საქმეებს აკეთებდი მასთან იყავი ალიანსიო. Ერთი და თან რა ხალხია, რომ ჩვენ ლიდერთან იყავი ალიანსიო, ეს ეთაკილებად ვიღაცისთვის და თვითონ თავისთვის კარგია ის ჯალათი, სამწუხარო დღეს ჩვენი მეგობარი ქვეყნის რაღაც სერიოზულ შეხვედრებზე რომ ზის. ეს იყო წეღან თქვი დავარცხნილი ჯალათი. კაბინეტში მჯდობი, რომელიც ხრისი ხელით ასრულებდა იმ ბედურებას, რაც გვახსოვს და რისი გამეორებაც არ მინდა. და მეორე ადგა ის ქალბატონი წეღა რომ გავარდა დარბაზიდან მეოთხე მესამე მერვე კლასში ვიყავიო, ნიშას საბრძოლო ვსადითო, სკამზე დამდგარი და მე გადავნახე მისი ბიოგრაფია და რამდენიმე წელი ჩვენზე პატარა, მე ვიყავი სტუდენტი მაშინ და რატო ვსვავდი ხوارის ფილმი ამ მეცნას რა მინდოდა. ან ესეც რო ეთაკილებად სხვისთვის და თავისთვის ბელადი და უსიტყვო შემსრულებლები რო არიან მისი მოწოდებების, ან რა გაშავება, ან რა პიარის ხერხია ვერ ხვდები ყოველ შემთხვევაში მე ამას ერთხელ ვამბობ და მეორეთ აღარ გავიმეორებ. თუ დაიმახსოვროს თითოეულმა მათგანმა, მთელი ცხოვრება ვაგინებდი ყველგან, სადაც ამის საშუალება მქონდა უკაცრავად რომ ტრიბუნიდან ამას ვსაუბრობ და თუ გინება მათი დღეგრძელობა, კი ბატონო ასე ვაგრძელებდი ზუსტად, როგორც ახლა მოგიხერხეთ. ეხლა რაც შეეხება მათ ეს ფსევდო დასავლურ ტრენცაყოლ პატრიოტულ რაღაცა გამოხტომებს. ეს ხალხი დღეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სამწუხაროდ ყველაფერს აკეთებენ იმისას, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლება გააშავონ და დააბრალონ ოკუპანტის მხარდაჭერა. ეს არის ისეთი პრეცედენტი, რომელსაც ვერაზროს ვერ ჩამოერიცხავენ. უბრალოდ რაღაც ემოციური და ტრენდული გავლენის ქვეშ არიან თავისი ვითომ შექმნილი რაღაც ტრენდის ეგრეთ წოდებულ პატარა ბაბლში, თუმცა ამის ჩამორცხველი ესენი აღარ არის. ეხ არის მათი ბოლო გაბრძოლება, რომ რუსეთის უკრაინაში წარმოებული ომის კვალდაკვალ და ამის საფუძველზე საქართველოს რამენადა დააზიანონ ხელისუფლება, რომ ისინი ვითომ ესეთი პროდასავლური ძალა და მათი პროდასავლურობა არ გაიშვას, ყველაფერს საწინააღმდეგოს აკეთებენ და ეს მხოლოდ სიყვით არიან პროდასავლურები, მეტით არაფრით, თავისი ისტორიით დაწყოთი და რაღაცა ადგის იპოვნიან თითქოს მომავალში. გამორიცხულია საკუთარი ქვეყნის მტრობა და ჰიბრიდული ომის ავტორობა არავის არ შერჩება, გარანტიას ვაძლევ. ჯერ სანამ ისინი ილაპარაკებენ ჩვენი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტის და ლიდერის ჩართვაზე ამ პარლამენტში და გამოსვლაზე ამ პარლამენტში, ჯერ ბოდიში მოიხადონ საქართველოს მოსახლეობის და ჩვენი სამშობლოს წინაშე, რაც ამ წუთამდე, ამ მოთხოვნის დაყენებამდე დღემდე აკეთეს საქართველოს დასაზიანებლად. იმაზე იფიქრონ, რომ მათი გამოისობით და დარწმუნებული ვარ მე პირადად, რომ ომის წილი ამაში მათ ჰქონდათ, თუ მთლიანად მათი შემოქმედება არ არის, მათი გამოისობით ჩვენმა მეგობარმა ქვეყანამ გაიწვია ამ ქვეყნიდან ელჩი.
ხატია დეკანოვიჩის დასალაგებელი ეს თემა არ არის და შესათახმებელი მითუმეტეს იმ ადამიანის, რომელიც განუძის კონკრეტული ტელევიზიის უკრაინული ამ შემთხვევაში ტელევიზიის ეთერში და ამბობს, რომ საქართველო ეს ქვეყანა, რომლის ხელისუფლებაც შავხელებს ეძებს, რომ პუტინს დაეხმაროს კვლევებში. აი ამ ღალატის ავტორის დასალაგებელი არ არის ორ ხელისუფლებას შორის დასალაგებელი საკითხები. ომისა და ღალატის პარტიის რომელიმე წინადადება სერიოზულად შეხედავ თუ არა, ბოდიშ შემოიხდიან ჰიბრიდული ომის წარმოების გამო, ამის შემდეგ დავიწყეთ ფიქრს. ეს ხალხი არ გასწორდება, არ გამოსწორდება ჩვენ და საქართველოს. საქართველოს მოქალაქეებს გმართებს უდიდესი სიფრთხილე ყველა საკითხთან მიმართებაში, გამბედაობა, მათ შორის ყველა საკითხის გადაწყვეტის დროს ეროვნული ინტერესების გატარება და მოქმედება ეროვნული და საქართველოს მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ ამ გზას არც ერთ შემთხვევაში არ გადავყოთ. ბოროტება, აი ამ სიყვარულ საკუთარი სამშობლოსი ვერ დაამარცხებს, იმიტომ რომ ვართ მართლები ამ საქმეში, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ. დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს. დიდი მადლობა თქვენ ბატონებო. აი, ასეთი იყო მამუკა მდინარაძის გამოსვლა დღეს პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენის შემდეგ.